არ არის ჯარიმა, შეიძლება თამაშის გაგრძელება და აკეთებენ ამას მასმინძლები. დვალი, გელაშვილი მარცხენა ფლანგიდან გადაცემა ისევ საჯარიმო მოედნის მისადგომებთან. დვალისკენ გელაშვილი დაარტყა. ცხინვალე თამაშია. პოესესმა თუმცა გაგრძელდა ეპიზოდი, რომელიც დამთავრდა ძალიან საეჭვო წაქცევით. ზესტაფონელი ფეხბურთელის მეტოქის საჯარიმო მოედანში, კონკრეტულად კი ჯაბა დვალი წაიგზა და ნახოთ ახლა ჩვენ ამ მომენტს განმეორებით თუ რა. აი ეს მომენტი გელაშვილის დარტყმა. არა, ნუ აქ პენალტია, ორი აზრი ამაზე არ არსებობს. შეიძლება ვინმე ჩემი ნათქვამი მოეჩვენო ძალიან კატეგორიულად, მაგრამ ასეთ სიტუაციაში პენალტი უნდა დაინიშნოს. კონტაქტი მეკარესა და ჯაბადვალ შორის აშკარად იყო. ამაზე ორი აზრი არ არსებობს და არ მალაპარაკეს მე ამ შემთხვევაში სუბიექტივიზმი. ნებისმიერი რანგის თამაში და ნებისმიერი თამას მიძლებმა ბურთი დაკარგეს და შესაბამისად ამ ყველაფერმა გამოიწვია ეს შეტევა, რომელიც ვითარდება ზესტაფონის კარის მიმართულებით. სახიფათო მომენტი აქ, პალა დარტყმა და ესეც საეჭვოა. მე მომეჩვენა რომ იყო თამაშგარემ მდგომარეობა. 57 წუთზე ანგარიში ხდება 1-0. ნახოთ კიდევ ერთხელ გადაცემა მარჯვენა ფლანგზე. ოჯიჯა ოფოე აწვდის. აქ თამაშგარი მი ამანგარიში დასრულდება, სავარაუდოდ კი არა დასრულდა. 2-0 ბრიუგე იგებს, მაგრამ იგებს დიდწილად აი ამ ადამიანის, რომელსაც ახლა ხედავთ ეკრანებზე, ჰარალდ ლეხნერის დახმარებით. ორმურთიანია ბელგიელების უპირატესობა. უნდა მოეგო ქართულ კლუბს, რომელშიც გამარჯობა ეკუთვნოდა ზესტაფონს, მაგრამ მატჩი, რომელიც გააფუჭა ავსტრიელმა მთავარმა არბიტრმა. აპლოდისმენტებით აცილებს სტადიონზე შეკრებილი კომაგი ზესტაფონელ ფეხბურთელებს. იმავე ნიკოლოზ გელაშვილმა აღადგინა წონასწორობა საბოლოოდ 3-3 და იმედით ველით მაქს, რომელიც შედგება ბრიუგეში. ეს პენალტის მომენტი, რომელიც არ დაინიშნა, რომელიც თავის დროზე ჯიდა თბილისის დინამოს და როტერდამის ფეინორდის შეხვედრას